საჩხერის ჩიხურა ევროპის ლიგის საკვალიფიკაციო ეტაპს გამოეთიშა ჩიხურამ ბაქოს ნემჩის ბარიერის დაძლევა ვერ შეძლო და სტუმრად მიღწეული 0-1 ფრის შემდეგ შინ 2-3 დამარცხდა. საჩხერის ჩიხურასათვის ევროპის ლიგის საკვალიფიკაციო ეტაპი დასრულებულია. ქართველმა ფეხბურთელებმა ბაქოს ნეფჩისთან შეხვედრა ანგარიშში 3-2 დათმეს. პირველი გოლი 17 წუთზე გავიდა, როდესაც ნეფჩის კამერუნელმა თავდამსხმელმა MS ფორმას ბურთი ადვილად მიიღო და ჩიხურას კარში პირველი გოლიც გაიტანა. მეორე ბურთი ქართველი მცველების შეცდომით გავიდა, გოლი ფორმა გაიტანა. პირველივე ტაიმში შეძლო საჩხერის ჩიხურამ ანგარიშის შემცირება. ნეფჩის კარში ბურთის გატანა გიორგი გაბედავამ მოახერხა. 25 მეტე წუთზე ნეფჩის ფეხბურთელმა ფორმა პეტრიკი გაიფორმა და ჩიხურას კარში მესამე გოლის გატანა მოახერხა. პირველი ტაიმი ნეფჩის გამარჯვებით 3-1 დასრულდა. ტაიმებს შორის ინციდენტი მოხდა ტრიბუნაზეც, როდესაც რამდენიმე გულშემატკივარმა რუსეთის პრეზიდენტის ვლადიმერ პუტინის შეურაცხმყოფელი ბანერი გაშალა. თუმცა ბანერი პოლიციის თანამშრომლებმა რამდენიმე წუთში დააკეცინეს და საბოლოოდ ჩამოართვეს. გავშალეთ პლაკატი პუტინ ხუილო, დღეს არის 7 აგვისტო, შესაბამისად ეს არის დღე, როცა საქართველოს დაიბომბა რუსეთის მიერ. გამოხატეთ პროტესტი და პოლიციამ არ მოგცა ამის საშუალება. ძალიან დიდი ბოდიში მოწმაწური პლაკატისთვის, რაც იქწერია პუტინ ხუილო, ძალიან დიდი ბოდიში, მაგრამ აუცილებელია 7 აგვისტოს რაღაცნაირად სახელმწიფოში მოხდეს ამაზე რეაქცია. ჩიხურას იმ თამარზე ანტიეთნიკური პლაკატები გამოაკრეს, თუ გახსოვთ. და ჩვენ ამით მიუთითეთ, რომ გულშემატკივრებს ამ შინაარსის პლაკატი უნდა დადონ და არა იმ შინაარსის, როცა საქართველოსში ცხოვრობ. მეორე ტაიმი საჩხრელთა შეტევებით დაიწყო და 59 წუთზე ანგარიში უკვე 3-2 გახდა. გოლი ისევ გიორგი გაბედავამ გაიტანა და მატჩი საბოლოო ანგარიშიც დაფიქსირდა. საჩხერის ჩიხურას გვიან გაახსენდა, რომ მატჩში ისიც მონაწილეობდა. ჩემს ფეხბურთელებს მადლობას უხდი, რომ ასეთი კარგი და სანახაობრივი ფეხბურთი შესთავაზეს გულშემატკივრებს. მაგრამ ბევრი მომენტი კიდევ გამოუყენებელი დაგვრჩა, ასე რომ გამარჯვებას ნამდვილად ჩვენ ვიმსახურებდით. ჩვენთვის გოლის მიღება იქნებოდა, გოლის შემდეგ ძალიან თუ სიტუაციაში აღმოჩნდებოდით. ზუსტად აი ეს მოხდა, აი კონცენტრაციის დაკარგვა ამ გოლის მომენტში და ნუ მოხდა ეს შემდეგ რაც მოხდა, ამიტომ ჩვენ უნდა შეგვეცვალა თამაში. ჩვენ გულშემატკივარ ბოდიში დღესაც ვერ გავახარეთ, მაგრამ ყველაფერი ვეცადე და რა ვქნა, არ გამოვიდა და მომავალში ვეცდებით, რომ კიდევ უფრო გავახაროთ ჩვენ გულშემატკივარ. კარგი თამაში გამოვიდა, ჩიხურა ნამდვილად ანგარიშ გასაწევი ძალა აღმოჩნდა. გუნდს კარგი ფეხბურთელები ყავს, რომელთაც ინდივიდუალურად შეუძლიათ მატჩის ბედის გადაწყვეტა. მატჩ ნეფჩის პრეზიდენტი სადიკ სადიკოვიც დაესწრო, რომელიც ბაქოში გამართული მატჩის შემდეგ საჩხერის კლუბს გუნდს აღარ უწოდებდა და ამბობდა, რომ მის ნეფჩ ჩიხურას ბარიერი აუცილებლად უნდა გადაელახა. საჩხერის ჩიხურას რომ სუსტი შემადგენლობა არ ყავს, ეს დღევანდელ თამაშშიც გამოჩნდა. მაგრამ გულშემატკივარმა დაინახა, თუ რამ ხელა განსხვავებაა ნეფჩსა და ჩიხურას შორის. იმედია, ჩემი გუნდის ფეხბურთელები ყველაფერს გააკეთებენ, რომ ევროპის ლიგის ჯგუფურ ეტაპზე გავიდნენ. სტადიონზე გულშემატკივარ შესვლა უსაფრთხოების გაძლიერებული ზომების თანხლებით უწევდა. მატჩზე მისულ ქომაგებს პოლიციის თანამშრომლები ელექტროდეტექტორის მეშვეობით ამოწმებდნენ. აზერბაიჯანიდან ბაქოს ნეფჩის საგულშემატკივრად რამდენიმე ათეული ქომაგი ჩამოვიდა, რომელიც სტადიონზე რამდენიმე საპატრულო ეკიპაჟის თანხლებით მივიდა. მათთვის ლოკომოტივზე სპეციალური ტრიბუნაც იყო, სადაც მათ რამდენიმე ასეული სამართალდამცავი იცავდა. ბაქოელი გულშემატკივრები ამბობდნენ, რომ თბილისში ჩამოსვლისას ქართულ გულშემატკივართა ნაწილმა მათ დროშა წაართვა და ფიზიკურადაც გაუსწორდა. ჩვენ როდესაც თბილისში ჩამოვედით, რამდენიმე გულშემატკივარმა ჩვენი გუნდის დროშა წაგვართვეს და მათ საკუთარ ფეისბუქ გვერდზე დადეს. ისინი ჩვენ გვაგინებდნენ და რამდენიმე გულშემატკივარს ფიზიკურადაც გაუსორდნენ. ჩვენ აქ მხოლოდ საგულშემატკივროდ ჩამოვედით. საქართველო ჩვენი მეგობარი ქვეყანაა და არ მსურს გულშემატკივრებს შორის დაძაბულობა. უბრალოდ ეს სამარცხვინოა. სტუმარი გუნდის ქომაგებისგან განსხვავებით ჩიხურას გულშემატკივრებმა სტადიონზე შესვლა მატჩის მეორე ნახევარში შეძლეს. საჩხერის ჩიხურა თამაშს ახლა უკვე საქართველოს უმაღლეს ლიგაში განაგრძობს. ბაქოს ნეფთში კი პლეიოფში საკუთარ მეტოქეს დაელოდება, რომლის ვინაობაც დღეს გაირკვევა. ჩიხურა კი პირველ მატჩს 11 აგვისტოს ბოლნისის სიონთან გამართავს.